გამარჯობა დღის მთავარი თემებითა და სტუმრებით ეთერშია დღის ქრონიკა. საქართველოს როლი სატრანზიტო დერეფანში როგორც უმოკლესი გზა ევროპული ბაზრებისკენ. ენერგეტიკული კავშირები და ვაჭრობა გადათარგმნილი სტრატეგიულ პარტნიორობაში. ამ ფორმულით შეიძლება დახასიათდეს საქართველოსა და ცენტრალური აზიის სახელმწიფოებს შორის გაღრმავებული ურთიერთობა. თბილისსა და ასტანას შორის გაფორმებული სტრატეგიული თანამშრომლობის მიმართულებები სატრანსპორტო მარშრუტის გაფართოებას, ერთიანი ტარიფების დანერგვას, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, ციფრული ტექნოლოგიებთან ინტეგრაციას თანაბრად მოიცავს. პრემიერ-მინისტრი იმედოვნებს, რომ მზარდ და დიდ ეკონომიკასთან თანამშრომლობა სატრანზიტო ფუნქციის მეტად განვითარებას და დაკავშირებადობას წაადგება. საქართველოს მიერ ცენტრალური აზიის მიმართულებით გააქტიურებული ურთიერთობა ხელისუფლების კრიტიკოსებში კვლავაჩენს ეჭვს, რომ ამ კავშირებით ქართული ოცნება ევროკავშირის ჩანაცვლებას ცდილობს. ამასობაში დღევანდელი დღის პოლიტიკურ განრიგს დაერთო გერმანიის ელჩის დასრულებული მისია. პეტერ ფიშერის 4 წლიანი საქმიანობის ფინიში თბილისში გერმანიასთან დაზიანებული ურთიერთობის განახლების სტარტად აღიქვეს. პარლამენტის თავმჯდომარის კი დიპლომატის მიერ მისიის დასრულების ასეთმა ფორმამ გამოთქმა ფრანგული წასვლა გაახსენდა და ფიშერს გენშერის მემკვიდრეობის დამანგრეველი უწოდა. დღის ამ და სხვა თემებზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. დღის ქრონიკაში ჩაგვერთვებიან საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ირაკლი ჭეიშვილი და ანალიტიკოსი ირაკლი გოგავა. ირაკლი ჭეიშვილი არის ჩვენი პირველი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. რამდენიმე თემაზე უნდა ვისაუბრო და საუბარი დავიწყოთ საქართველოს მხრიდან ცენტრალური აზიის მიმართულებით გაფართოებული ვიზიტებითა და სტრატეგიული პარტნიორობით ყაზახეთთან. სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობის და ბიზნეს კავშირების განვითარების გარდა კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ რა არის ის პოლიტიკური სარგებელი, რომელშიც შეიძლება გადავიდეთ აღმოსავლეთით გაშლილია ეს ურთიერთობა. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებლებს, მადლობა მოწვევისთვის, რაც შეეხება თქვენს შეკითხვას. ყაზახეთთან ურთიერთობა ალბათ იცის ნებისმიერმა ქართველმა, რომ წლებია ჩვენ ურთიერთობა გვაქვს სტრატეგიული ყაზახეთთან, ისინი არიან ჩვენი პარტნიორები. ეხლა ჩვენ გადავედით ახალ ეტაპზე, გავაფორმეთ სტრატეგიული ხელშეკრულება. ის რომ წლების განმავლობაში ყაზახეთიდან ჩვენ გვაქვს სავაჭრო ბრუნვა, რომელმაც უკვე დაახლოებით 50 მილიონის ნიშნულ წელს შეადგინა. გარდა მაგისა, ზოგადად შუა აზიის ქვეყნებში ყაზახეთი ითვლება ეკონომიკურად და ზოგადად ლიდერ ქვეყანა და ჩვენ გვაქვს ძლიერი ეკონომიკური ურთიერთობები ყაზახეთთან და ეს ახალი ეტაპი კიდევ უფრო გაღრმავდება ჩვენი ურთიერთობები, თუნდაც დაკავშირებადობის კუთხითაც გაფართოვდება, ესე ვთქვათ, არეალი ჩვენი როლი ყველამ კარგად იცის ზოგადად ამ კონკრეტულ შემთხვევაში და ის რომ დღეს ჩვენ გვაკრიტიკებენ თითქოს რომ ყაზახეთთან ურთიერთობის გაღრმავებით ჩვენ ვშორდებით ევროპას, ეს მხოლოდ შეუძლია იგივე ქვეყნის მტრებს გააკეთონ აღნიშნული ეგეთი კომენტარები, იმიტომ რომ ყაზახეთთან ჩვენ წლებია ურთიერთობა გვაქვს, მაშინ როდესაც ევროპასთანაც მჭვიდროდ ვიყავით და აბსოლუტურად არ უშლიდა ერთმანეთს ხელს და ის რომ ყაზახეთიდან არაერთი ყაზახური ინვესტიცია არის საქართველოში განხორციელებული და განსაკუთრებით აჭარაშიც, ეს ყველამ იცის აბსოლუტურად და ის რომ დღევანდელი ჩვენი ახალი ხელშეკრულება სტრატეგიული პარტნიორობა ის რომ თუნდაც პოლიტიკური მოკავშირე გეყოლება ყაზახეთის სახით, რომელიც შუა აზიის ქვეყნებში არის ლიდერი ქვეყანა და არის ეკონომიკურად ძალიან ძლიერი ქვეყანა, ეს მხოლოდ ჩვენს ქვეყნისთვის არის კარგის მომტანი და ამას უნდა დანახვა. ასე რომ პრემიერის ვიზიტი ზოგადად და ეს ფორმა, რა ფორმითაც ჩვენ ახალ ეტაპზე გადავდივართ, მხოლოდ დადებითად უნდა შეფასდეს და მისასალმებელია. კი ბატონო, ახლა გადმოვინაცვლოთ დღევანდელი დღეს კიდევ ერთ მთავარ თემაზე. საქართველოში საკუთარი მისია ამოწურა გერმანიის ელჩმა პეტერ ფიშერმა, რომელმაც ეს თქვათ გამომშვიდობებელი პოსტი გამოაქვეყნა სოციალურ მედიაში და მისი დამშვიდობების ფორმასაც და მის მისიასაც მოხვა გარკვეული პოლიტიკური შეფასებები. რა გაძლევთ მართლ პარტიას იმ მოლოდინის საფუძველს, რომ ფიშერის შეცვლის შემდეგ ქართულ-გერმანული ურთიერთობა უკეთეს რელსებზე გადავა. ეს არის იმედი თუ რაიმე კონკრეტულ საფუძველს ეყრდნობა ასეთი მოლოდინი. მაგალითად თქვენი ოპონენტები არ იზიარებენ ასეთ ოპტიმიზმს და ამტკიცებენ, რომ ქართული ოცნების მიმართ ნებისმიერი დემოკრატიული ქვეყნის ელჩი კრიტიკული იქნება ისე, როგორც იყო გერმანიის უკვე ყოფილი ელჩი.
ანუ რაც შეეხება ხა შეხედეთ ჩვენ 30 წლიანი ურთიერთობა გვაკავშირებს გერმანიის რესპუბლიკასთან ხო ედვარდ შევარდნაძიდან მოყოლებული გახსოვთ თუ როგორი კავშირები ქონდა ჩვენ ზოგადად გერმანიასთან და ჩვენ მადლიერები ვართ გერმანიის რესპუბლიკის ჩვენ ყოველთვის გვერდით იდგა ჩვენთვის ჩვენთან და პარტნიორობდა გერმანია ხო ეხლა რა გვაძლევს ამის თქმის საფუძველს რომ ფიშერის ამ ბოლო 3 წლის განმავლობაში როცა ის იყო ელჩი წარმოადგენელი ჩვენს ქვეყანაში მაქსიმალურად ყველაფერი გააკეთა ამ ადამიანმა რომ ჩვენი ურთიერთობა დაზიანებული იყო. ხო, ბოლო 3 წელს თუ აიღებთ, ანუ პრაქტიკულად ჩვენი ურთიერთობა გაანადგურა ფიშერმა. ჩვენ გვახსოვს ფიშერის განცხადებები, ჩვენ გვახსოვს მათი კომენტარები, ჩვენ გვახსოვს მათი მხარდაჭერა იმ აქციების, რომლებიც ქუჩაში წლების განმავლობაში არაერთ კანონის მიღების შემთხვევაში ხდებოდა. ჩვენ გვახსოვს მათი განცხადებები 4 ოქტომბერთან დაკავშირებით, ჩვენ გვახსოვს მათი დუმილი, მათი არა ფიშერის დუმილი, ესე ვთქვათ, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ფიშერზევსა, ფიშერის დუმილი 4 ოქტომბრის პრეზიდენტის ადმინისტრაციაზე შეტევა როცა განახორციელა აქტივისტებმა და ბევრი სხვა მისი რიტორიკა სიძულვილის ენა აბსოლუტურად, რასაც ის ამ 3 წლის განმავლობაში აკეთებდა საქართველოს, ეს მხოლოდ აზიანებდა ჩვენს ურთიერთობას გერმანიასთან და ეს საწადელი მიაღწია თავის საწადელს, ესე ვთქვათ, ანუ ისე წავიდა 3 წლის მოღვაწეობის შემდეგ ამ გერმანიის რესპუბლიკის ელჩი საქართველოსდან რომ არც პრეზიდენტს, არც პარლამენტს, არც პრემიერ-მინისტრს აბსოლუტურად არცეთ მაღალ თანამდებობის პირთან გამოსამშვიდობებელი შეხვედრა, რა თქმა უნდა, არამც შეხვედრა, არც კი განცხადება არ გაუკეთებია და ზუსტად ეს გვაძლევს ახლა საფუძველს, როცა 30 წლის განმავლობაში ჰქონდა იდეალური ურთიერთობა გერმანიის რესპუბლიკასთან და მაშინ როდესაც ფიშერი დანიშნა, იმ დღიდან დღემდე ჩვენ მხოლოდ სტაგნაცია ჰქონდა, ესე ვთქვათ, გერმანიასთან, იმიტომ რესპუბლიკასთან, გერმანიის რესპუბლიკის ხელისუფლებასთან, იმიტომ რომ ამის თავი და თავი ყველაფერი იყო ფიშერი და ჩვენ გვაქვს იმედი იმისა, რომ მომავალი ელჩი ვინც იქნება, რა თქმა უნდა, ოპტიმისტურად ვარ განწყობილები, რომ აუცილებლად აღდგება ურთიერთობა და გადაიტვირთება, ესე ვთქვათ, ურთიერთობა და ისევ დაუბრუნდება იმ ანიშნულზეც ვიყავით წლების წინ. ბატონი რაკლი, ასეთი მოსაზრებაც გამოითქვა დღეს თქვენი კოლეგების მხრიდან, რომ ფიშერის წასვლით, ვთქვათ, პოლარიზაციის ეს თავი დაიხურება აი ამ თემასაც შევეხოთ. ზოგადად კიდევ რა კომპონენტებია მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ პოლარიზაცია და რადიკალიზაციის ხარისხი, რაც არსებობს ბოლო რამდენიმე წელია ქვეყანაში, შემცირდეს და რამდენად აქვს, რაც მთავარი ამაზე გავლენა სიძულვილის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოს მუშაობას. აქვს ჯარიმების აი ასეთ პრაქტიკას შესაბამისი ეფექტი, როგორ ფიქრობთ? კი, რა თქმა უნდა, ზუსტად სიძულვილის ენაზე ვისაუბრეთ, ეს ადამიანები რა რიტორიკაც ჰქონდათ, ფიშერი და მსგავს სხვა ელჩებსაც შევეძლო ევროკავშირის ელჩიც ავიღოთ თუნდაც რა რიტორიკაც აქვთ ზოგადად ამათ ჩვენ საქართველოს ხელისუფლებასთან მიმართებაზე ზოგადად არცემენ ჩვენს ქვეყანას პატივს ის რაც იყო მათი ასე ვთქვათ გეგმა ის გეგმა შესრულებულია პრაქტიკულად ის რომ დაპირისპირება ყოფილიყო და ზუსტად ის სიძულვილის ენა რაც დათესეს იმის შედეგს ვიმკით ახლა ჩვენ ქვეყანაში ის რომ დღეს ნებისმიერ ადამიანს შეეძლო ამ სამმართველოს და დეპარტამენტის შექმნამდე რაც პირზე მოადგებოდა რომ ნებისმიერი კომენტარი შეგეძლო გაგეკეთებია Facebook-ზე შეურაცხყოფა მიგეყენებინა ადამიანზე სოციალურ ქსელში საჯარო სივრცეში ეს ერთხელ და სამუდამოდ ამ დეპარტამენტის სამმართველოს შექმნით რომელიც შეიქმნა შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში ერთხელ და სამუდამოდ აღმოხრის მსგავს ფაქტებს ხომ მე მივესალმები ზუსტად იმ ჯარიმების რაოდენობასაც თუნდაც საუბრობენ რომ მაღალია ჯარიმებიო და ანუ ის რომ ადამიანებმა დღეს რა მოცემულობაც არის საქართველოში ყოველ შემთხვევაში ამ დეპარტამენტის შესვლამდე ეს ერთხელ და სამუდამოდ უნდა აღიკვეთოს და უნდა ისწავლოს ადამიანმა რომ არ შეიძლება ყველაფერი რა პირზეც რა შეიძლება მოგადგეს ის ისაუბრო ის წერო და აკითხინო მთლიანად საზოგადოებას. ხო მე ვფიქრობ აუცილებლად შედეგს მოვიტანს ეს დეპარტამენტი ეს სამმართველო და იქნება ის რომ ერთხელ და სამუდამოდ სიძულვილის ენა უნდა დასრულდეს საქართველოში. ახალი შექმნილია ეს სამმართველო და შესაბამისად უფრო მეტ გამოცდილებას, უფრო მეტ პრაქტიკას მიიღებს და მომავალში უფრო გაცილებით ეფექტური იქნება. ამაში დარწმუნებული ვარ მე. კარგი, კიდევ ერთ თემას უნდა შევეხოთ. ცოტა ხნის წინ გახდა ცნობილი დადასტურდა, რომ საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი აიათოლა ალი ხამენეის დაკრძალვის ცერემონიას დაესწრება რეგიონის ქვეყნების, თურქეთის, აზერბაიჯანის, სომხეთის და სხვა სახელმწიფოების ლიდერებთან ერთად. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს ფაქტი შეიძლება გახდეს მორიგი თავდასხმის საბაბი საქართველოს ხელისუფლებაზე, როგორ ნაცნობი მოტივებით, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარედან, მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტი ყაველაშვილი იქ როგორც აღნიშნეთ, იქნება სხვა ქვეყნების ლიდერებთან ერთად წარმოდგენილი.
შეხედეთ, აქ მხოლოდ ყაველაშვილი, ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი არ მიდის. აქ მიდის ჩვენი მეზობელი ქვეყნები, ხო, მიდის თურქეთი, მიდის თურქეთის ლიდერები, მიდიან აზერბაიჯანის, სომხეთი და ზოგადად ეს კონტექსტი, სამეზობლო კონტექსტი უნდა იყოს გათვალისწინებული. ახლა ვერ გამოვაკლდები რეგიონში, როცა მთელი რეგიონის ლიდერები მიდის დაკრძალვაზე, შენ ახლა საქართველოს ხელისუფლება ამ პროცესს ვერ გამოვაკლდები. ხო, ეს არის რეგიონში აბსოლუტურად არა მხოლოდ რეგიონის ქვეყნები, სხვა ქვეყნის ლიდერებიც ჩავლენ, ამას ყველა ნახავს, მაგრამ ახლა ზოგადად ის რომ ამას მოყვება ახლა რაღაც შიდა მტრების და გარე მტრების რაღაც შეფასებები, უარყოფითი შეფასებები, ამაზე არავინ არ დაობს და ზოგადად ეჭვიც არ მეპარება, რომ ესე იქნება, მაგრამ ახლა ჩვენ გვაქვს ჩვენი დღის წესრიგი, ჩვენ განსაზღვრავთ ჩვენი დღის წესრიგი, ჩვენ პოლიტიკა, ჩვენ განსაზღვრავთ, შესაბამისად არავის არ უსმენთ არც ჩვენ გარე მტრებს და არც შიდა მტრებს, რომელიც ნებისმიერ რაღაც კონკრეტულ ნებისმიერ ჩვენ გადაწყვეტილებას, რომელსაც უარყოფითად აფასებენ. ახლა დარწმუნებულა რომ არ ჩავიდეს ყაველაშვილი ირანში დაკრძალვაზე, ზუსტად მაინც უარყოფითად შეაფასებენ აღნიშნულ ფაქტს. არ არსებობს გადაწყვეტილება, რომელსაც ქართული ოცნება მიიღებს, რომ იმათთვის იყოს მოსაწონი. აქედან გამომდინარე, ჩვენ ხელმძღვანელობთ ჩვენი გადაწყვეტილებები და ჩვენი დღის წესრიგით, რომ შესაბამისად ის რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მთელი რეგიონიდან მიდის ლიდერი ქვეყნები და მათი ლიდერები, ჩვენ ვერ გამოვაკლდებით და აუცილებლად ამ სამეზობლო კონტექსტი უნდა გავითვალისწინოთ და შესაბამისად სწორი გადაწყვეტილებაა და პრაგმატული გადაწყვეტილება, რაც მიიღო ჩვენმა ქვეყნის პრეზიდენტმა, რომ დაესწრება დაკრძალვას. კი ბატონო, და ბოლო კითხვა მინდა შევეხოთ ნაციონალურ მოძრაობაში მიმდინარე პროცესებს. ბოლო პერიოდის განმავლობაში ეს ერთგვარი დავა თავად ნაციონალურ მოძრაობაში თუ მათ ალიანსში ყოფნასთან დაკავშირებით, ახლა მივიდა იქამდე, რომ მათ გადაწყვიტეს ეს თქო მართლობის სტილის შეცვლა. აი რა პროცესია ეს, რაც ხდება ამ პარტიაში? რისთვის ემზადებიან ისინი? შიდა დაპირისპირების გამოძახილია ეს ყველაფერი? სხვა ოპოზიციო თავად ვთქვათ ჰორიზონტალური მართლობის სტილზე გადასვლას გულისხმობ, როგორც გამოგვიცხადეს. დიახ. ხო, ზოგადად ეხა ჩემი შეფასება რა ეთერში გავაკეთებ და ზუსტად იგივეს ვიტყვი ახლა, რომ ნაციონალურ მოძრაობა სანამ იქნება ლიდერი გაერთიანებული ოპოზიციის ზოგადად, სანამ ნაციონალურ მოძრაობა იქნება ფლაგმანი ზოგადად გაერთიანებული ოპოზიციის, ისინი საერთო ენას ვერ ნახავენ. ახლა ეგ ჩვენ სისხლზე ზოგადად წყალს აცხავს და ეგ ჩვენთვის კარგია, რაც იქ ხდება ახლა, ხო? ანუ ისინი არიან ქვეყნის მტრები და ანუ შესაბამისად იმათ არანაირი პოლიტიკური განვითარება ჩვენს ქვეყანაში არ უნდა გქონდეთ და ახლა ნაციონალურ მოძრაობაში როგორი რეგრესია, როგორი სტაგნაცია, ჯერ მარტო იმაზე მეტყველებს, რომ ნანუკა ჟორჟოლიანი თავისი გაურკვეველი გუნდთან ერთად რომ მაშველორგოლად მოიაზრება ნაციონალურ მოძრაობის, ახლა ხო წარმოგიდგენიათ რა დღეში არიან ზოგადად, ხო და ახლა ის რომ ნაციონალურ მოძრაობა ზოგადად და ესენი ერთად ვერ ძოვენ ბოდიში ამ გამოთქმისთვის, ესეც მისასალმებელია და ესეც უნდა მოხდეს, იმიტომ რომ სანამ სააკაშვილი ნაციონალურ მოძრაობა ეს 9 წლიანი რეჟიმის ესე ვთქვათ ჯალათები იქნებიან ამ გაერთიანების სათავეში და ზოგადად კიდევ ექნებათ რაიმე ის იმედი რომ სამომავლოდ რაღაცა შეძლებენ ხელისუფლებაში მოსვლა დააპირონ, აი მანამ იქნებიან ესენი ეს დღეში ამასობაში საკონსტიტუციო სასამართლოს მოუწევს დიდი იმედი მაქვს გადაწყვეტილება, ბევრი პარტიების აკრძალვებიც მოხდება კონკრეტული პოლიტიკოსების და ესენი არჩევნებამდე პრაქტიკულად ვერც მივლენ ან ზოგადად არ სჭირდებათ ამათ უკვე სასამართლო ისეც დაშლილებიან მამრავლება და 2028 წლამდე ესენი ერთად კი არა, რა ვიცი, ცალ-ცალკეც ვერ მივლენ ალბათ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ზოგადად ჩვენ ნაკლებად გვაინტერესებს მათი შიდა პროცესები, უბრალოდ ისე ხმაურობენ, რომ აქცევ ყურადღებას და შესაბამისად, კითხვას რადგან გვისვამთ, პასუხობთ, რომ ამათ არანაირი მომავალი არ აქვს, იმიტომ რომ ამათ თავიანთი დღის წესრიგი არ გააჩნიათ, ამას თავიდან ბოლომდე დამკვეთები და გარეძალები და დღევანდელი ბრიუსელი უწევს დღის წესრიგს და იმ პარტიას და იმ ზოგადად გაერთიანებას, რომელსაც შენი დღის წესრიგი არ გაქვს შედგენილი შენ ხალხთან ერთად და არ მოქმედებ ხალხთან ერთად, შესაბამისად ხარ კრახისთვის განწირული და შესაბამისად ის შედეგი აქვს, რა შედეგიც აქვს დღეს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ირაკლი ჭაიშვილი გახლდათ დღის ქრონიკის სტუმარი და ახლა საუბარს განვაგრძობთ ანალიტიკოს ირაკლი გოგავასთან. პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა ჩართვისათვის. თქვენთან საუბარი მინდა დავიწყოთ საქართველოსა და ყაზახეთს შორის ურთიერთობით, საქართველოს აქტიურობა ცენტრალური აზიის ქვეყნების მიმართულებით რა მნიშვნელობისაა და როგორ ხედავთ თქვენ, როგორ
წაადგება ჩვენი ქვეყნის პოზიციონირებას ცენტრალური აზიის სახელმწიფოებთან გაფართოებული და გაღრმავებული ურთიერთობა, როგორ ითარგმნება ეს პოლიტიკურ სარგებელში? მოგესალმებით, ნათია, მივესალმებით იმედის მაყურებელს. ყაზახეთი დიდი ქვეყანაა და შუა აზიის სახელმწიფოები მზარ ტრენდზე არიან, ამიტომ მათთან ურთიერთობა საქართველოსთვის რა თქმა უნდა არის სტრატეგიული. ჩვენ უნდა გვესწროდეს, რომ შუა აზიის ქვეყნები და ყაზახეთი ევროკავშირში ყიდიან 60 მილიარდი დოლარის პროდუქციას. ეს არის ათეულობით მილიონობით ტონა ტვირთი, რომელიც უნდა გადაიზიდოს ევროპის მიმართულებით და ამ შემთხვევაში საქართველოს, აზერბაიჯანის, სამხრეთ კავკასიის დერეფანი არის მნიშვნელოვანი როლის შემსრულებელი. ამ ტვირთიდან რა თქმა უნდა დიდი ნაწილი ნავთობია, თუმცა ამ ნავთობიდანაც ბაქოს უბსის ნავთობსადენით გადის ყაზახური ნავთობი მსოფლიო ბაზარზე, ხო, ფოთის უბსის პორტიდან. გარდა ამისა, ყაზახეთი წელ შარშან მიაღწია უკვე 300 მილიარდი დოლარის ეკონომიკა აქვს, ყიდულობითი პარიტეტით 800 მილიარდი დოლარის. ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი სახელმწიფო არის ბუნებრივი რესურსებით. მათი სიმდიდრე დაახლოებით პირველ 15 არიან და მათი სიმდიდრე არის დაახლოებით 10-11 ტრილიონი დოლარის. ისედაც ტრადიციებიც გვაქვს ჩვენ ყაზახეთთან ურთიერთობების 200,000-მდე ყაზახეთის მოქალაქე ჩამოდის ყოველწლიურად საქართველოში ტურისტად, ვიზიტორად, კვირაში სეზონზე 44-45 რეისი სრულდება და სხვათა შორის ერთ-ერთი ყველაზე მაღალ ხარჯველიანი ტურისტი არის ყაზახი. შესაბამისად, ამავე დროს უნიკალური ის არის, რომ ერთადერთი ქვეყანაა, რომელთანაც ვაჭრობის პროფიციტი გვაქვს, ჩვენ ვყიდით ყაზახეთში $1 მილიარდზე მეტ პროდუქციას და ვყიდულობთ გაცილებით ნაკლებს. ეს უნიკალური ვითარება, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებთან ჩვენ არ გვაქვს ასეთი სავაჭრო ბალანსი. დაახლოებით 100,000 ავტომობილი მაგალითად გადის ასევე საქართველოდან ყაზახეთში. და ეს უზარმაზარი ინდუსტრია საქართველოში, ამაში დაახლოებით 250,000 ადამიანია ჩართული და მილიარდებით შემოსავალი მოაქვს იმ ფასტასხმაობას, რომელიც არის იმპორტირებულ მანქანებში. გარდა ამისა, ყაზახეთის გააქვს ფერადი ლითონები, სპილენძი, ქრომი, ალუმინი, ოქროს და სპილენძის კონცენტრატები და ეს ტვირთი რა თქმა უნდა ჩვენთვის საინტერესოა. ვფიქრობ, რომ თავისუფლად შეიძლება დაახლოებით 7-10 მილიონი ტონა ტვირთის წამოღება ამ რეგიონიდან საქართველოს რკინიგზისთვის და საქართველოს პორტებისთვის, რაც პრინციპში ნიშნავს იმას, რომ გაურმაგება არის შესაძლებელი საქართველოს აღმოსავლეთ დასავლეთის სატრანსპორტო დერეფნის. მხოლოდ ეს ტვირთები არ არის, აქ დაგეგმილი არის, ჩვენ ვიცით, რომ ამ რეგიონიდან თურქმენეთიდან განიხილება გასადენის პროექტი 30 მილიარდი კუბური მეტრი, რაც საბოლოოდ გადაწყვეტავს ენერგეტიკულ ბუნებრივი აირის საქართველოს მომარაგებას ბუნებრივი აირით, ვინაიდან 3-5% ტრანზიტის ეკუთვნის საქართველოს ტრანზიტის საფასურად. ასევე აღნიშნავდი ინტერნეტ კაბელი, ციფრული კომუნიკაციების კაბელი, რომელიც ასევე დაგეგმილია, რომ გავიდეს ევროპიდან საქართველოს, აზერბაიჯანის გავლით შუა აზიის და ყაზახეთის მიმართულებით. და ძალიან დიდი პროექტებია, რომელიც საქართველოს მოუტანს დამატებით ღირებულებას, სერიოზულ ეკონომიკურ საუბარია ასეულობით $1 მილიონზე, რამდენიმე მილიარდ ლარზე ყოველ წელს, რაც რა თქმა უნდა ასევე მოიტანს თან ინვესტიციებს და მომიჯნავე სფეროების განვითარებას, როგორიცაა კავშირგაბმულობა, საფინანსო სფერო, სადაზღვევო სფერო. ეს დასაქმება მაღალ ტექნოლოგიებს, ნიშნავს დასაქმებას მაღალ ტექნოლოგიურ სფეროებში. ხო, ამიტომ მნიშვნელოვანია ყაზახეთთან ახლა სტრატეგიულ შეთანხმებას, თანამშრომლობის შეთანხმებას მოეწერა ხელი საქართველოს პრემიერის ვიზიტის დროს და ვფიქრობ, რომ ყაზახეთი მართლაც წარმოადგენს სტრატეგიულ მიმართულებას ჩვენი გეოეკონომიკური და გეოპოლიტიკური ვექტორისთვის.
აი ქართულ ოპოზიციურ ველზე ყოველ შემთხვევაში მათ ერთ დიდ ნაწილში მაინც ხშირად გაიგონებთ, რომ აი აღმოსავლეთით ვიზიტები ხან ერთგვარად საქილიკო თემად იქცევა, ხან მტკიცებად, რომ თქო შუადერეფნის გეოპოლიტიკური წონამართალია გაზრდილია, მაგრამ ის ვერ იქცევა ევროკავშირთან ურთიერთობის საპირწონედ და გეოგრაფია ყოველთვის ვერ იქნება გარანტია. თქვენ რას ფიქრობთ აი ასეთ მოსაზრებებზე, რა განწყობების დამკვიდრებას ემსახურება აი ასეთი ამის მტკიცება? მე მსგავს ანალიტიკოსებს წყალებში მინდა ურჩიო რომ შეიძინონ პოლიტიკური რუკა და ნახონ რა რეგიონშია საქართველო, ნახონ მისი მეზობლები, პოტენციური დერეფნები სატრანსპორტო და შემდეგ მათთვის ნათელი გახდება რუკას როცა დახედავენ რა მნიშვნელობა ყაზახეთს. იცით რა არის შუაზიის ქვეყნები, აი რო გაანალიზოთ ეკონომიკური მაჩვენებლები და მათ შორის რა თქმა უნდა ყაზახეთი არის აღმავალი ქვეყნები, მათი პოტენციალი არის უზარმაზარი, ვინაიდან აქვთ დემოგრაფიული ზრდა, აქვთ ასევე უზარმაზარი რაოდენობა ბუნებრივი რესურსების და მათი განვითარება 10 წლების მანძილზე არის გარდაუვალი. რასაც ვერ ვიტყვი დასავლეთის ქვეყნების მიმართ, მაგალითად ევროკავშირში სტაგნაცია, მათი ბუნებრივი რესურსების ბაზა შეზღუდულია, ისინი დამოკიდებულები არიან მსოფლიოს და მათ შორის შუა აზიის და ყაზახეთის ბუნებრივ რესურსებზე, როგორც ნედლეულზე. აქედან გამომდინარე, პერსპექტიული ვექტორები ჩვენთვის, რა თქმა უნდა, არის ცენტრალური აზიის ქვეყნები, ყაზახეთი პირველ რიგში, უზბეკეთი, ყირგიზეთი, ტაჯიკეთი. ვინაიდან განვითარება სწორედ აქეთ მოდის და მათ ყავთ კიდე ისინი ესაზღვრებიან ჩინეთს, რომელიც ასევე აღმავალ ვექტორზეა და უფრო სამხრეთითაც შემდგომში ეს რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გადაინაცვლებს. ამიტომ ჩვენთვის არის ჯერ ერთი ტრადიციული ბაზრებია ეს ყაზახეთი და ცენტრალური აზიის ქვეყნები. მეორედ ჩვენ გვახსოვს სახელმწიფო მდივნის მოადგილის ვიზიტი საქართველოში, რომელმაც სწორედ ამ მიმართულებით პროექტები განიხილა საქართველოში, ნახა საქართველოს საპორტო ინფრასტრუქტურა, რკინიგზის შესაძლებლობებს გაეცნო და შეერთებული შტატები პრინციპში მხარს უჭერს შუადერეფნის განვითარებას საქართველოს, აზერბაიჯანის, ყაზახეთის და ცენტრალური აზიის მიმართულებით. ეს რა თქმა უნდა პლუსია ამ ვექტორის, ამიტომ საქილიკო მე ვფიქრობ აქ არ არის პირიქით, ეს არის ძალიან პრაგმატული მიმართულება ჩვენთვის და აქ ალბათ უფრო უნდა გაძლიერდეს ეკონომიკური თანამშრომლობა ყაზახეთთან, უზბეკეთთან, სხვა ქვეყნებთან ამ რეგიონის, ვინაიდან პოტენციალი არის უზარმაზარი. ერთობლივი საწარმოების პოტენციალია უზარმაზარი, იქ ტრიალებს უზარმაზარი ფული, რომლის ინვესტირება საქართველოში შეიძლება ერთობლივ პროექტებში ან ცალკე. და ყაზახები განსაკუთრებით სიმპათიით არიან განწყობილი საქართველოს მიმართ, ისევე როგორც ჩვენ მათ მიმართ. მე უკვე აღნიშნე, რომ 200,000 ყაზახი ყოველ წელს ჩამოდის ვიზიტად საქართველოში და ამას და პოტენციალი არის, რომ ეს მოძრაობა გასამაგდეს. თითო ყაზახი სხვათა შორის ხარჯავს $1,200-1,400 ერთ ვიზიტზე, ისინი მაღალ ხარჯველიანი ტურისტები არიან. მოკლედ უზარმაზარია პოტენციალი ყაზახეთ-საქართველოს ურთიერთობის განვითარების და ამის შენელება არ შეიძლება. ძალიან კარგია რომ ამ მიმართულებით. თქვენ ახსენეთ მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესიც, ხომ? ამ მიმართულებით, როგორც აი ამ დერეფნის თანამშრომლობის განვითარებით და გაძლიერებით, ასევე არის დაინტერესებული ევროკავშირი, თუმცა ევროკავშირის მაღალჩინოსნების დამოკიდებულება, ისინი როდესაც საუბრობენ სამხრეთ კავკასიაზე, რეგიონთან სტრატეგიულ პოლიტიკურ დიალოგზე, დაკავშირებადობაზე, შუა დერეფანზე, მათ დამოკიდებულებაში, მათ საჯარო განცხადებებში არ იკითხება ხოლმე საქართველო. აი მაგალითად ამ დღეებში ხვალზე სომხეთსა და აზერბაიჯანში ჩადიან ევროკომისიის მაღალჩინოსნები, რომელთა საჯარო განცხადებები აი ამის დემონსტრირება, რაც ახლა აღნიშნე. რას ნიშნავს ეს დამოკიდებულება, როგორ შეიძლება აიხსნას? ეს რა ვიცი სირაკლების პოზიციას უფრო გავს, როდესაც არ ამჩნევ არსებულ ფაქტორს, საქართველოს გარეშე ვერანაირი ტრანზიტი ვერცერთი ვექტორით ვერ იარსებებს სამხრეთ კავკასიაში.
ეს არის აქსიომა, რატომ? იმიტომ რომ საქართველოს აქვს ზღვაზე და მსოფლიო ოკეანეზე უშუალო გასასვლელი. ამიტომ ევროკომისრების ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული იგნორის პოლიტიკა, საცილოა პრინციპში. და არ არის სერიოზული. ყველას ეს ესმის, თვითონ ბრიუსელსაც ესმის და ევროპელებსაც ეს რა თქმა უნდა ესმით. ეხლა მაგალითად გეტყვით, სომხეთმა უკვე დაიწყო 400 მილიონი დოლარის ინვესტირება მეღრის უღელტეხილის ქვეშ დიდი გვირაბის გასაყვანად, რომელიც რამდენიმე საათით შეამცირებს გზას საქართველოსკენ, ხო? რატო აკეთებს სომხეთი ამას? სად უნდა გაიტანოს? რა თქმა უნდა, მოდის საქართველოს პორტებისკენ და ყველას ესმის ეს, იმიტომ რომ საქართველოს გარეშე ვერანაირი ვერც ერთი მიმართულებით იქნება ეს აღმოსავლეთ-დასავლეთი თუ ჩრდილოეთ-სამხრეთის ვექტორი ვერ იქნება განვითარებული სრულფასოვნად. ეხლა საჰაერო გზით კი ბატონო, მაგრამ ძვირია და ბევრ სფეროში ეს რენტაბელური არ არის. ამიტომ ევროკავშირის კომისრებს მოუწევთ რეალობას გაუსწორონ თვალი. ისინი ჩემი აზრით ადრე თუ გვიან გახდებიან რეალისტები და უფრო პრაგმატისტები და მათ ჩვენ სერიოზული გაკვეთილები ჩაუტარეთ ახლა მაგათელი ამ ბოლო წლების განმავლობაში, როდესაც ვასწავლით როგორ უნდა სცენ პატევი საქართველოს სახელმწიფოს, მის ხალხს, ამ ხალხის არჩევანს. ამის გაკეთება მათ მოუწევთ ადრე თუ გვიან, ჯერჯერობით ეს არ სურთ, მაგრამ ადრე თუ გვიან გამოჩნდება ვიღაცა შედარებით საღი აზრის მქონე, რომელიც სხვანაირად დააყენებს საკეთს. ნეგატიური დღის წესრიგი საქართველოს მიმართ აღარ მუშაობს. გარემართვაზე საქართველო აღარ იქნება. აი ეს არის ორი წინადადება, რომელიც ევროკომისრებმა უნდა დაიზეპირონ. და კიდევ ერთ თემაზე მინდა მოვისმინოთ თქვენი კომენტარი. გერმანიის ელჩის მისია დასრულდა საქართველოში. ჩვენ გვახსოვს, რომ ამ ხნის განმავლობაში მისი პერსონა და მისი მისია, როგორც ელჩისა, ფაქტობრივად პოლიტიკური პროცესების ეპიცენტრში ექცეოდა ხოლმე. ქართული ოცნებაში დღეს აცხადებენ, რომ ფიშერის მიერ დაზიანებული ურთიერთობა მომავალში ძალიან მალე ახალ ფორმებს მიიღებს და გაუმჯობესდება. თქვენი შეფასებით არის თუ არა ერთი კონკრეტული ელჩის კანდიდატურის ცვლილება, აი ასეთი გადატვირთვის გარანტი? ძალიან კარგი, ინგლისურად გაიხურა კარი და არ დაგვიმშვიდობა ისე წასულა ბატონი ფიშერი. იცით რა არის, გერმანიას, აი რომ გამოკითხოთ საქართველოს ხალხით, გერმანია არის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ქვეყანა. და გერმანულ ხარისხს, გერმანულ კულტურას, გერმანულ ლიტერატურას, გერმანულ ბოლო ფეხბურთს მართალია გუშინ წააგეს, მაგრამ აქ უზარმაზარი ავტორიტეტი აქვს საქართველოში. და პრინციპში ძალიან ლოგიკურად ლაგდებოდა ევროპის ქვეყნებთან ურთიერთობა, აი ესეთ შემდეგი წყვილები, აზერბაიჯანი დიდ ბრიტანეთთან, დაუშვათ პარტნიორობის კუთხეს გულისხმობ, საფრანგეთთან სომხეთი და საქართველოს ლოგიკურია, რომ გერმანიასთან ეკონომიკური პარტნიორობა უნდა ყოფილიყო ყოვლისმომცვლელი, მაგრამ აი ესეთი ფიგურები, როგორც ფიშერია, საერთოდ ეკონომიკური თანამშრომლობა კი არა, საოცრად რეპუტაცია შეულახეს ისეთ დიდებულ ქვეყანას, როგორიცაა გერმანია, მაგრამ მე მაინც იმედი მაქვს, რომ მოვლენით საღი აზრის გამოუშვებენ ვინმე საღი აზრის დიპლომატს, ადრე თუ გვიან უზარმაზარია პოტენციალი გერმანია-საქართველოს ურთიერთობის განვითარებას. თანაც ისტორიულად, აი მართლა პოზიტიური გამოცდილება გვაქვს ერთმანეთთან ურთიერთობის, ბევრი რამ სასარგებლო ურთიერთსასარგებლო გაკეთებულა ჩვენს ისტორიაში საქართველოსა და გერმანიას შორის და მე პირადად მაგალითად ვფიქრობ, რომ საქართველო იქნება საუკეთესო ადგილი გერმანული ინდუსტრიული ხაბისთვის, სადაც მთელი წარმოებაც კი შეიძლება ნაწილობრივ რაღაც გადმოვიდეს კომბინატების სახით და აქ იყოს სერვის ცენტრები გერმანული ინდუსტრიული კვანძების მთელი რეგიონისთვის. აი ესეთი თანამშრომლობაზე უნდა გადავიდეთ ჩვენ გერმანიასთან და ეხლა ფიშერს ჰქონდა ერთი ინტერესი, რომ როგორმე LGBT პრაიდი სადმე საქართველოში ჩაეტარებინა და ეგ ჩვენთვის არ არის საინტერესო საკითხი, ამიტომ არ გამოვიდა ბატონ ფიშერთან ურთიერთობა ნორმალურად. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დღის ქრონიკის კითხვებს პასუხობდა ანალიტიკოსი ირაკლი გოგავა. ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. მე გემშვიდობებით პარასკევამდე ნახვამდის.